ალბათ? მოიცა, ჩემი ხმა იმედია ისმის. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მოკლედ მომივიდა ერთი ზანგს რო შეეფერება ეგეთი იდეა. Okay. იმიტომ რომ აგე სკინი მაქვს ზანგის. ანუ ერთი წყვით Minecraft hardcore-ი უნდა გადავიღო და ვიქნები აი ეს ზანგი მამაკაცი. ეს ზანგი. ნუ გავაწერე ხა ამას my hardcore world, my hardcore sex. Yeah, hardcore sex, yeah, hardcore world. Oh my god, I love hardcore sex, by the way. Like, it feels so good. Oh my god. კაი, დაიწყე შემოვღალავ. ეს 100 days hardcore-ი რო ყოფილიყო ძალიან გამისწორდებოდა მეც, მაგრამ არ შემიძლია. Show days played იქნება. ანუ გამოჩნდება მორე. ძლივს თავამატეს ისე სხვათა შორის ეს ჩემი show days played და hardcore-ი. აი მაგრამ არ მიშლი ეგენი ვარ იყო მართლა. თამაში ჩიტებს ვერ ჩავთავ, იმიტომ რომ hardcore-ია. დავიწყეთ რა. Can't find any coal for your torches? Try putting some logs in a furnace. Excuse the shit out of my goddamn French, but like that makes charcoal, not regular coal. Oh, that's kind of a useful tip actually. Anyway, also let's show creepers who's the boss. Cats also do that. Survival mode has 8 different difficulty levels: peaceful, easy, normal, and hard. Or play creative mode and get endless resources. Where's hardcore? Zombies turn into drowned if they sink underwater. I already know that. Building-ის დიდი სპეციალისტი არ ვარ. არ ვარ, სხვათა შორის. ისე რომ ნუ მომთხოვთ ბევრს. რა ვქნა ეხლა? ნებო. არ ვიცი building-ი და რა გავაკეთო. კაი, შევედით თამაშში. ეხა ბევრს არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ანუ აი რაღაცებს ვამტვრევ ბლოკებს და რამე Minecraft-ი ეგეთ თამაშია ზოგადად, ანუ ჩემი ხმა აღარ ისმის, წყდება. თუ ჩემი ხმა გაწყდა მოკლედ ან ჩაწყდა ან რავი, გამოწყდა ხო, მაგ შემთხვევაში ანუ იმ მომენტებს ამოვჭრი და ბევრ რაღაცას ვეღარ ნახავთ, რაც გადაღებულია ვიდეოში და ამ სიძე მგონი ნათამაშები მაქვს, ოღონდ სხვა ლოკაციაზე დავსპავნდი. აქ უნდა დავრჩე ვაფშე არ გადავსახლდები არსად, არ გადავჯიშდები. ხალხო არასდროს არ უნდა გადაჯიშდე თუ კარგი ადამიანი ხარ. გადაჯიშებაზე, აი გადაჯიშებას ჯობია მოკვდე. არასდროს არ გადაჯიშდეთ. იქით გადაჯიშებული ფუტკარი დავინახე. ოხ ეგ არა ქართველი ეგ. ქართველი კაცი რო გადაჯიშდები აბა. Okay. დავქრავთავ ეხა ოქ პლანკებს. ნეგა ნეგა ნეგა. Cherry cherry lady. My huge cock is really huge. Actually, what the fuck? Well, I'm not the best composer in the world, so please don't be picky about it, but that sounded kind of weird. სხვათა შორის ვინც hardcore-ი არ იცით, თუ ეგეთი დონის რითარდები ჯერ კიდე არსებობენ დედამიწაზე, ანუ hardcore-ი არის მოკლედ, ანუ ასე ვთქვათ, როგორ ავხსნა ისეთი სახეობის Minecraft-ი, სადაც ერთხელ თუ მოკვდი, მეორეჯერ ვეღარ დარესპაუნდები. დარესპაუნებას თუ არ იცით რას ნიშნავს, მოდი ამ ვიდეოდან დააკლიქოფეთ იმენა, არც ჩემი არხი არ გამოიწეროთ, მოშორდით ჩემი არხიდან, აღარ დამენახოთ თვალით. თუ ეგ მაგ დონის რითარდები ხართ, ჩემ ვიდეოებს ნუ უყურებთ. აუ იმენა biggest meat rider-ი ვარ იმენა, ჩემზე დიდი გლეიზერი აი ვაფშე არ არსებობს რა. ხალხო აი ყველაზე დიდი meat rider-ი ვარ დედამიწაზე კაი მოიცა. ის მალე ჭრის ხალხო ხეებს, სულ მაგიდო დავკრაფტე. ოპა. ერთი ხე, იმას ვქენი, მოვჭერი. ერთ მთელი ფორესტი უნდა მოვჭრა და მერე თავიდან უნდა ავაშენო ხოლმე და რაღაცები ვაკეთო, ექსპერიმენტები. პირველი ანუ მოდი ამ playthrough-ში თუ გადავრჩი, რაც შეიძლება ბევრი ექსპერიმენტი უნდა ჩავატარო. პირველი მოკლედ რამდენად მალე, ანუ ასე ვთქვათ, დრაუნებად რამდენად მალე კეთდებიან, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი ზომბები, როცა წყალში ახვედრებ რა. აუ მოიცა, ეს ერთი ცალი ლოგი დამივარდა სადღაც. მგონი თუ სწორად მახსოვს თუ არა. ბოდიში ფუტკარო, მაგრამ შენი ნესტი იქნება ეხლა ჰაერში ჩამოკიდებული და მოიცა, ცოტა რამე გაულამაზოთ ეს ნესტი ერთ. აა. აა. აა, მოიცა, ოიმე, შენი რა მეზიზღება ეს რაღაცებს უშვება რა. აი მოიცა, ეხლა ამას დავაწვევი. ეს გაულამაზეთ სხვათა შორის მოიცა. Bee's nest. This big not big B belongs to some bees. Oh yeah. ყველაზე მაგარი პოემა რაც კი ოდესმე დამიწერია. პოემებს არ ვწერ ხალხო, წიგნებს ვწერ, პოემებს არა. ციგნებს არა წიგნებს. აი რატომ ვღელვაობ რომ მაგ ციგნებზე მართლა აი ვინმე მართლა არატოლერანტურობის გამო შევამარტყოს პროსტა რა, ანუ ისეთი არატოლერანტული ხუმრობები მაქვს ხუმრობის გარეშე, ანუ რომ აი წიგნებს ვეძახი ციგან ბავშვებს. და რავი. წიგნებს და ციგან ბავშვებს მე თავს დავანებებ, საწოლი მჭირდება თორემ მოვკვდები ღამე. დამბრიდებს რამე ზომბი ან სკელეტონი. და კომბათის დიდი სპეციალისტი ნაღდად არ ვარ ეხლა რომ გამომკლავდე. ასე რომ ნუ ო, ვაშლი. ესე იგი golden apple-ად გადავაკეთო. ოპა. საფლინგები მჭირდება, კაია საფლინგები. კაი, ერთი ცხვარი აქ გვყავს. ცხვარი, ცხვარი lady, fuck you ცხვარო. მოკლედ ცხვარო, fuck you nigga. Fuck you little bitch. მე ზღები ან ცხვრები რა უნდა ვაგინო ცხრებს. ცხვარი ჩემ ხვდება თუ არა შევაგინებ. აი კიდე ერთი ცხვარი, fuck you ცხვარო. ინგლისურად იმიტომ ვაგინებ რომ არა ქართველი ვარ. არა, არა ქართველი არ ვარ. ანუ მე რა პროსტა ვაგინებ ინგლისურად, იმიტომ რომ ეგრე მისწორდება. Cry about it. აი ეს cry about it უნდა გადავეჩვიო თორე შემომარტყობს მართლა ვინმე. მოკვდი შე ჩემა. ოპა, წითელი ისინი, რო აი ესე წითელ დაით შეიძლება გადავაკეთო და ლამაზი საწოლი გამოდის მერე. თან ანუ თუ სამივე ცხვარი, ანუ ასე ვთქვათ, არა გამოდგა ერთი და იგივე ფერის, შეგიძლია ანუ შეღებო ცხრები, ანუ ცხრები კი არა მატყლი, რომ ანუ ბევრი ცხვრის მოკვლა არ მოგიწიოს რა, რომ მერე საწოლის დათრევა არ გაგიჭირდეს. თან ლამაზი საწოლი გამოდის, ოპა, აი იმენა 5000 IQ მაქვს, ტესტის მიხედვით მაქვს მარტო 110 IQ ხალხო არ დამიჯეროთ. და აჰ, მე ჩემ 110 IQ რანაირ, აი ესეთი დებილი როგორ ვარ მართლა, აი კაი, მაინც დავკრაფტო საწოლი. Crafty, crafty lady. კაი, მაინც spawn point-ი და რაღაცები არ მინდა, იმიტომ რომ ვერ დავრესპაუნდები ფიზიკურად. მაი hardcore-ია. Respawn point set. Respawn point You can only sleep at night and during thunderstorms. აუ, ეხა ეს ტვინს შეჭამ. You can only sleep at night and during thunderstorms. გავიგე. You can only sleep at night and during thunderstorms. Shut the fuck up, nigga. Fucking hate you, man. Little bitch. კიდე მითრაიდერებით კაი, ეხა მოიცა მითრაიდერობას და რაღაცებს თავს დავანებებ, მოდი. სმოუკერი მინდა, ერთი ცალი რომ საჭმელი გავაკეთო. კიდე ერთი ფურნესი მინდა და ჩარქოლი უნდა გავაკეთო მერე. ჩარქოლის მერე გავაკეთებ campfire-ებს მერე დაამტვრევ, სტიქები გაქვს და ანუ რაღაცა ანუ პრაქტიკულად ანუ უსასრულო ნახშირის ფერმასავით რაღაც გამოდის რა. და ძალიან ძერს კი აი ნახავთ უბრალოდ მოიცათ, მე ვარ სპეციალისტი Minecraft-ის, სპეციალისტი არა უბრალოდ გიჟი ვარ, მეტი საქმე არ მაქვს და Minecraft-ის თამაშით ვერთობი. კაი, მოიცა, ამას შევტენი აქ და full fuel არ მაქვს. Fuel-ად ამას გამოვიყენებ ამ ჩემისას, მოიცა. შედი ძმა. ჩარქოალ. კოალა, კოალა, კოალა. კაი, მოიცა. ჩარქოალს ამოვიღებ ეხლა აქედან charcoals და ამას აქ ჩავტენი. Charcoals. ჩავტენი მეთქი რა თავხედი ვარ, კაი. აა კიდე ერთი. აქ charcoals შევტენი. ოპა! საჭმელი გვაქვს. სტივის დღეც შეერიკვდებოდა უკვე. სტივი კი არა ნურ ქვია ამას ხო უკვე? რაც ეხა მიმართე. გავზანგდი ისე ხალხო, ანუ ზანგის კი მიმაცვია. რანაირა ვიკადრე, სიზანგე რანაირა უნდა იკადრო ეხა კაცმა. აი მაგრამ ბოდიშით ხალხო რომ დაგაღალატეთ რა ვქნა, არ მინდოდა ზანგი ვყოფიყო, მაგრამ სიტუაციამ მოითხოვა, იმიტომ რომ Minecraft-ში სკინები როგორ უნდა იშოვო, პროსტა წარმოდგენა არ მაქვს. კაი, ქათამი რამე არ არის აქ, რო ანუ დავკლა, კი არა და შევწვა და შევჭამო. ოხ, მე ხელი მტივა ხალხო. ხელი რატომ მტივა არ ვიცი. ეს ერთ პირველი შენობაა, რაც ვაძებ მე მაგ შენებია ამ სამყაროში. ე ესე იმტვრევა? თუ რა გავაკეთე? მოდი, გავსტრიფავ ამეებს აი. იეი, სტრიფი, სტრიფი ლეიდი. ოიმე. არა ძმა, შემთხვევით მომივიდა, არ მომკლა, არ გადი იქ, გადი იქით, გადი იქით. გადი იქით, ლეიდი. სიმღერა რო რამე ხალხო, cherry, cherry lady. აი მეცა. დეიძინე. დეიძინება? You can only sleep at night and during thunderstorms. აი წაიდე ხა ამას უსმენი. You can only sleep at night and during thunderstorms. You can only sleep at night and during thunderstorms. I have. You can only sleep at night and during thunderstorms. You can only sleep at night and during thunderstorms. You can only sleep at night and during thunderstorms. No. აი, მაინც და მაინც ეს არ გაიმეორა, დებილი ეს მეზიზღება რა. საზიზღარი ქალია. აქეთ რამე ფერმასავით რაღაცა ჯანდაბას გავაკეთებ. ბარიც მაქვს და ეს გამოვიყვან რა. აი არის, ვიდეოს დასასრული, აბა კარგად. მომავალ შეხვედრამდე. ისა, როგორ გავთიშო ჩემი კაი. საჯანდაბ, აი, ტელეფონი მიჯდება აი. კაი, გავთიშო ახლა ამას.